საფრანგეთში ჩადრების ტარება იკრძალა ქვეყნის პარლამენტმა გადაწყვიტა რომ თავსაბურავებში შემოსული ქალები რესპუბლიკის ფასეულობებს არღვევენ დეპუტატებმა მთავრობას მოუწოდეს ყველა ზომა გამოიყენონ იმ ქალების დასაცავად ვისაც საკუთარი ნების წინააღმდეგ გაიძულებენ რელიგიური მწამსის გამო ჩადრი ატაროს საფრანგეთის მთავრობა ახალ კანონ პროექტს ამზადებს რომლის მიხედვითაც საერთოდ აიკრძალება ისეთი სამოსის ტარება რომელიც ადამიანის სახეს მთლიანად ფარავს პირველად ევროპაში ასეთი კანონი გასულითვის ბოლოს ბელგიის პარლამენტმა მიიღო Sa religion qui inonde l'espace avec ses toiles et ses minarets.